მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. მე ხათუნა და ჩემი ყვავილები და განსაკუთრებით ორქიდეები მოგესალმებიან და ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს ორქიდეომანების არხზე YouTube-ზე. ეს არა მხოლოდ ორქიდეებისთვის განკუთვნილი არხია, ამიტომ თუ ვიღაც ესტუმრა ამ არხს, იმ იმედით რომ მოისმენს ინფორმაციას, რომელიც მის ყვავილებსაც გამოადგება, მაშინ მინდა გითხრათ, რომ ზუსტად სწორ მისამართზე მოხვედით, რადგან დღესაც მინდა ვისაუბრო მორწყვებზე და პირველი ვიდეოსაგან განსხვავებით, რომელიც ასევე მორწყვას ეხებოდა, დღეს მინდა პრაქტიკული რჩევა დარიგებები და რეკომენდაციები გაგიზიაროთ. მაგრამ ალბათ ექნება აზრი, ნახოთ თუ ამის სრული გექნებათ. რა თქმა უნდა, პირველი ნაწილი ვიდეოსი ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება სახელის ნიშანი და თქვენ ასე შეგიძლიათ გადახვიდეთ ლინკზე სხვადასხვა ვიდეოებზე, რომელიც იქნება დაკავშირებული ამ თემასთან. მინდა კიდევ ერთხელ შევეხო იმ ძირითად და აუცილებელ პირობებს, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ მორწყვისას. ასეთი პირობა, ნუ გავმიჯნე, ერთმანეთისაგან დაიყო ხუთი, მოკლედ გავივლი ამ ყველაფერს. პირველი იყო ის, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა გავიცნოთ ჩვენი მცენარე და წინა ვიდეოში იყო ახსნილი სხვადასხვა გზა, როგორ შეიძლება ამის გაკეთება. მეორე იყო ის, რომ არ არსებობს უნივერსალური მეთოდი, მორწყვის მეთოდი და მორწყვისას უნდა გავითვალისწინოთ იმ გეოგრაფიული არეალის მიკროკლიმატი, რომელშიც არის განთავსებული მცენარე. ასევე გავმიჯნეთ ერთმანეთისაგან მორწყვა და ტენიანობის აწევა და აქვე დავსცინეთ, რომ ნებისმიერი ზემოქმედება მცენარესთან წყლის მონაწილეობით, იქნება ეს სასუქებით, ვიტამინებით თუ სხვადასხვა მკვებავებით გამოკვება, გამდიდრება და თუ ამაში მონაწილეობს წყალი, ესეც მიეკუთვნება აუცილებლად მორწყვას. და რაც მთავარია, სხვადასხვა მეთოდები არსებობს და ჩვენ არ ვახდენთ ამ მეთოდების კალკირებას, არამედ გამოვიყენებთ იმ მეთოდს, რომელიც ყველაზე მეტად მოეწონებათ ჩვენს მცენარეებს. ეს ის ხუთი ფაქტორი ზოგადად, რომელზეც ვისაუბრე წინა ვიდეოში, აქ უბრალოდ მოიხსენიებ. და მეორე თემა, საკმაოდ საინტერესო თემა არის ის, როგორ განსაზღვროთ, თუ როდი სჭირდება ჩვენს მცენარეს მორწყვა. ანუ ეხლა ჩვენ შევეხებით დიაგნოსტირების საკითხს. როგორ მოახდინოთ, სწორი დიაგნოსტირება სჭირდება თუ არ სჭირდება ჩვენს მცენარეს მორწყვა. Ну, რა თქმა უნდა, ვიზუალური დათვალიერება, ვათვალიერებთ გრუნტს. თუ აქვს ფერი შეცვლილი და არის გაღიარებული, ესე იგი მას მორწყვა სჭირდება, მაგრამ ეს ერთი შეხედვით. ამიტომ ვახდენთ ზემოქმედებას გრუნტთან, აი ახლა მე ვეცდები, ჩავაღწიო გრუნტში. აი ესე შეძლებს დაგვარად ღრმად და თუ თითმა იგრძნო რომ არის ტენიანობა, ან თუ ნიადაგი აეკრო თითს, ნუ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ჩვენს მცენარეს მორწყვა ნამდვილად არ სჭირდება. არის ხოლმე რომ იყენებენ ხის საგანს, ჯოხს და ზუსტად იგივე ეფექტს აღწევენ, მაგრამ რიგ შემთხვევაში, როცა ნიადაგი უფრო მშრალია, ძნელია ხის ჯოხით განსაზღვრა, ამიტომ ჯობია მოვიშველიოთ ჩვენი თითი. იქიდან გამომდინარე, თუ აი ამ კონკრეტულ მცენარეს როგორი ნიადაგი სჭირდება და მოცემულ მომენტში როგორი ტენიანობა ამას თითი იგრძნობს, ჩვენ ვღებულობთ გადაწყვეტილებას, უნდა თუ არ უნდა ამ მცენარეს მორწყვა. რა თქმა უნდა, ამ მცენარეს მორწყვა არ უნდა, იმიტომ რომ ნიადაგი არის მეორე ხერხიც არის საკმაოდ მარტივი და რაში მდგომარეობს. ჩვენ ყოველთვის ვიცით ჩვენი მცენარეების ქოთნების წონა. თუ მაგალითად მოკლებული ვართ შესაძლებლობას, რომ თითით გავსინჯოთ ნიადაგის ტენიანობა, შეგვიძლია უბრალოდ ავწიოთ ქოთანი და ნახოთ, გავსინჯოთ მისი სიმძიმე. თუ ქოთანი მსუბუქია მაგალითად, ხო, მაშინ ვიტყვით, რომ მცენარე უკვე საჭიროებს მორწყვას, აი აქ მაგალითად აი ამ შემთხვევაში საკმაოდ რთულია ნიადაგის ტენიანობის განსაზღვრა თითით. ამიტომ განსაზღვრა ქოთნის წონით. თუ ქოთანი მსუბუქია, ანუ ეს უკვე შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ მცენარეს სჭირდება მორწყვა. შემდეგი ხერხიც ვიზუალური დათვალიერების რუბრიკიდან არის. ანუ რას ვაკეთებთ? ვაკვირდებით ჩვენს მცენარეებს, მცენარეების ქოთნებს,
აქ მაქვს ახლამე ესეთი კომპოზიცია, აი მაგალითად, არის თუ არა ჭურჭელში წყლის კონდენსატი, ანუ ჭურჭლის ქოთნის კედლები არის თუ არა წყლის წვეთებით დაფარული. ამ შემთხვევაში ჩვენ კონდენსატი გვაქვს, აი აქ არის ჩანს, ეს იმას ნიშნავს, რომ აი ეს კომპოზიცია მორწყვას არ საჭიროებს, რადგან სველია გრუნტი. ეს მეთოდი ძალიან კარგია ეპიფიტების შემთხვევაში, შესაძლოა საქმე გვაქვს ორქიდეებთან, აი შეხედეთ, ვაკვირდებით, არის თუ არა კონდენსატი ჭურჭელში. ჭურჭელში კონდენსატი არ არის, ანუ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ეს სცენარი არის მოსარწყვე. და ბოლოს კიდევ ერთი ხერხი, რომელიც გამოდგება ეპიფიტების შემთხვევაში და განსაკუთრებით ფალენოფსისების შემთხვევაში, რადგან საქმე გვაქვს ღია ქოთნებთან, ვაკვირდებით ფესვებს, რა ფერია მცენარის ფესვი. თუ არის მოთეთრო, მოვერცხლისფრო, მაშინ ესეც შეიძლება იყოს ისეთი დასკვნის გაკეთების მიზეზი, რომ აი ამ ორქიდეას სჭირდება მორწყვა. მაგრამ ორქიდეების შემთხვევაში ასე მარტივად არ არის საქმე და ამაზე მინდა განსაკუთრებული აქცენტი გავაკეთო. ანუ შეკითხვაზე, როდის უნდა მოვრწყოთ ორქიდეა და ამ კონკრეტულ შემთხვევაში როდის უნდა მოვრწყოთ ფალენოფსისი. მოვრწყვა საჭიროებს შემდეგ შემთხვევაში: როდესაც ქოთანი არის მსუბუქი, თითით ტენი არ იგრძნობა, არ ისინჯება, კედელზე არ აქვს კონდენსატი და პლუს ამას ფესვი არის ღია ფერის. ეს ოთხი კომპონენტის ერთობლიობა, მხოლოდ ამ ოთხი კომპონენტის ერთობლიობა გვაძლევს საშუალებას გავაკეთოთ დასკვნა, რომ ეს ორქიდეა არის მოსარწყავი. კონდენსატი არ გვაქვს, ქოთანი მსუბუქია, ტენი არის ინჯება, მაგრამ ფესვები არის მწვანე. ანუ ამ გოგონას მორწყვა არ სჭირდება. შეიძლება იყოს სხვა მომენტი, რომ იყოს კონდენსატი ქოთანში, სისვლელი, და ფესვები იყოს თეთრი. ეს არ ნიშნავს, რა კი ფესვი არის თეთრი, არავითარ შემთხვევაში, მეგობრებო, არავითარ შემთხვევაში ეს არ ნიშნავს იმას, რომ ორქიდეა საჭიროებს მორწყვას. ეს უნდა დავიმახსოვროთ. ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომები, განსაკუთრებით ორქიდეების მოვლისას, არის ზომაზე მეტი მორწყვა და ვიმეორებ, მხოლოდ ფესვის თეთრი ფერი, აი ზედაპირული ფესვები აქვს მომშალივით, მაგრამ ეს ჰაერის ტენიანობის და ბრალია, დაბალი ტენიანობის ბრალი, მხოლოდ თეთრი ფესვი არ გვაძლევს იმ დასკვნის გაკეთების უფლებას, რომ ორქიდეას სჭირდება მორწყვა. ქვემოთ ფესვები არის მწვანე. რაც შეეხება სხვა ორქიდეებს, ხო, ამ ორქიდეების შემთხვევაში ყველაზე კარგი მეთოდი არის ისევ და ისევ წონის მეთოდი, ესე რომ ვთქვათ, მოკიდებთ ქოთანს ხელს, სინჯავთ, არის თუ არა მსუბუქი და რა თქმა უნდა, ჩვენი შეხების ორგანოების სენსიტიურობის იმედი უნდა გქონდეს. ანუ აქ ეხლა გრუნტი არის ტენიანი, ანუ ამ დღეს, დღევანდელ დღეს, ამ გოგოს ნამდვილად არ სჭირდება არაფერი. მე მგონი ცხადად ვთქვი და გასაგებად, თუ რას გულისხმობდი, თუ რაიმე გამომრჩა, მე მაქვს თქვენ იმედი, რომ გამიკეთებ დაბლა კომენტარებს, რომ აი თქვათ, ესეც უნდა გავითვალისწინოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ფალენოფსისების შემთხვევაში 4 თემა გვეხმარება: ქოთნის სიმსუბუქე, ტენის გასინჯვა, ხელით ვიზუალური დათვალიერება ქოთნის კედლის და პლუს ამას აუცილებლად არის თუ არა კონდენსატი და ფესვების ფერი. ხოლო სხვა ორქიდეების შემთხვევაში რა კი რა ქოთნები არის დახურული, არა გამჭვირვალე. ვახტენთ ზემოქმედებას, აი ესე წონით, თუ შევძლებთ ტენიანობის აღქმას თითით, ხომ კარგი, თუ არა და
წონა ყველაზე კარგი დამხმარეა ამ შემთხვევაში. გადავიდეთ უშუალოდ მორწყვის მეთოდებზე. ახლა მინდა წარმოგიდგინოთ საკმაოდ ეს უცნაური კადრი. ეს არის ის ნივთები და მასალები, რომლებიც დაგვეხმარებიან ამ მეთოდების ახსნას და ალბათ მივხვდით, რომ პირველი იქნება ტრადიციული მეთოდი, რომლის დროსაც ვიყენებთ ნადგამ წყალს, რაც შეიძლება ვიწრო პირიანი ჭურჭლით, რომ მორწყვა იყოს უფრო მოსახერხებელი. წყალი თუ ნადგამია იქნება ოთახის ტემპერატურაზე გამთბარი. წყალს შეგვიძლია ჩავამატოთ ვიტამინები, წყლის დამარბილებლები, გავხსნათ სასუქი, ნუ ეს უკვე დამოკიდებულია იმ რეჟიმზე, რომელიც ჩვენს მცენარეებს აქვს და მორწყვას ვახდენთ მაშინ, როცა მცენარე არის მოსარწყავი. უმეტეს შემთხვევაში კიდესთან ახლოს ან შუაში, ისე რომ არ მოხდეს მცენარის ზრდის წერტილების დასველება. თუ მაინც მოხდა, მაშინ უნდა ამოვამშალოთ ან გამშალებას დაველოდოთ. და როგორ ვახდენთ ხოლმე მორწყვას, რომ წყალს რო დაუშვებთ, აი აქ რომ გაივსება თეფში ძირს დასადგამი, ეს იმას ნიშნავს, რომ ყვავილი უკვე მორწყულია, ვტოვებთ როგორც წესი ესე, დაბლაც ვუტოვებთ წყალს და შემდეგ მცენარე იწყებს ძირიდან წყლის ამოქაჩვას. ეს არის როგორც თქვი კლასიკური მეთოდი, ყველაზე ხშირად მცენარეს ვწყავთ ასე. შეკითხვა: ირწყვება თუ არა ესე ორქიდეები? პასუხი: კი ირწყვება, მაგრამ ასეთ მორწყვას დიდი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ წყალს ჩავასხავთ აი ამ ადგილზე და ჩვენ ხო ვიცით, რომ აქ არის სადრენაჟე ნასრუტები და წყალი პირდაპირ გამოედინება გარეთ და ფესვები ვერ ახდენს ტენის დაგროვებას, ვერ ასწრებს ფალენოფსისების შემთხვევაში. რა შეეხება სხვა და უმეტეს შემთხვევაში ბულბოსნების შემთხვევაში, ახლა მე მაქვს აქ ბულბოსნები და ღეროვანები, ამ შემთხვევაში მორწყვას ვახდენთ ტრადიციული მეთოდით, აი ეს არის ჩემი ონციდიუმები, მაგრამ რა თქმა უნდა ვცდილობთ, რომ არ მოხდეს ზრდის წერტილების დასველება. ჩაძირვის მეთოდი იმ ორქიდეების შემთხვევაში, რომელსაც ჭირდება უფრო მეტად ტორფირებული ნიადაგი, ეხლა აქ მე მაქვს მე დენდრობიუმი, დენდროფალენოფსისი, ციმბიდიუმი და ეს ჩემი ახალი ორქიდეები და კატლეა. ამ შემთხვევაში შესაძლებელია ზემოდან მოირწყას მცენარე, მაგრამ უნდა დავიმახსოვროთ, რომ ვეცადოთ არ დაუსველდეს ზრდის წერტილები და უფრო გამართლებულია მორწყვის კლასიკური მეთოდის გამოყენება, ვიდრე მაგალითად ჩაძირვის. ასეთ ორქიდეებს, რომელსაც ტორფიანი ნიადაგი სჭირდება, გრუნტი უნდა ჰქონდეს მუდამ ტენიანი, მაგრამ არასველი. შემდეგ მეთოდს ჰქვია წვიმის იმიტაცია, ასევე გამოიყენება ნადგამი წყალი ოთახის ტემპერატურაზე გამთბარი. ამ წყალში შეიძლება გავაზავოთ დამარბილებლები და მე ძალიან ხშირად ვაზავებ წყალბადის ზეჟანგს. ამის შესახებ ვიდეო არსებობს, ამიტომ აქ არ გავჩერდები და ამ პულივიზატორის საშუალებით, რომელსაც აქვს ორი რეჟიმი, ვახდენ წვიმის იმიტაციას. აი ესე ამ დროს, როდესაც ვახდენ წვიმის იმიტაციას, ძალიან ცუდი იქნება, თუ ყვავილებს მოხვდება ეგრეთ წოდებული წვიმა, რადგან ეს იქნება მათთვის ნიშანი, რომ წვიმის სეზონი დაიწყო და დროა მორჩეს ყვავილობას. ამიტომ ვასხურებ ფოთლებს, ვერ იდებით. სასურველია, რომ პულივიზატორი იყოს, რაც შეიძლება წვრილი ფრაქციის, ნუ წვრილი ფრაქციის წვეთები გამოუშვას, ანუ ყვავილებს არ ვასველებთ არავითარ შემთხვევაში. და ეს მეთოდი ძალიან კარგია განსაკუთრებით ფართოფოთლოვანი მცენარეების შემთხვევაში და დასველება შეიძლება როგორც ფოთლების, ასევე გრუნტისაც. წვიმის იმიტაციის რუბრიკიდან არის ასევე აბაზანაში შხაპის მიღება. უბრალოდ იქ უფრო წყალი ინტენსიურია და უფრო დიდი წვეთების და წვიმის იმიტაციის რუბრიკაა და არა იმიტაცია, არამედ როდესაც მცენარეები გააქვთ ხოლმე ღიაცის ქვეშ წვიმის წყლით რწყავენ და ეს მცენარეებს ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს მცენარეებს ძალიან მოსწონთ, უყვართ წვიმის წყალი, მცენარეებს უყვართ. მაგრამ თუ არ გვაქვს წვიმის წყლის შესაძლებლობა, უბრალოდ აი ესე ვაშხურებთ მცენარეებს და არ უნდა დაგვავიწყდეს. ამ შემთხვევაში ყველაზე მაღალია რისკი ზრდის წერტილების დასველების და ამისათვის არსებობს ხელსახოცი ან ბამბის ტამპონი. როდესაც ჩვენ ამ პროცედურას მორჩებით ხოლმე, გინდა აბაზანაში, გინდა წვიმიან ამიჩი და გინდა ჩვეულებრივი შესხურების შემდეგ, აუცილებლად უნდა გამოვუსვათ თავისუფლოთ ზრდის წერტილები.
შეუძლებელი წყლისაგან რომ არ მოხდეს ზრდის წერტილის ლპობა და გაფუჭება. მე მაგალითად, როდესაც მაქვს განრიგი სპეციალური და ჩემ ორქიდეებს ეს განრიგი ალბათ ექნებათ ზეგ, ამპულივიზატორით, რომელშიც არის გაზავებული ხან კვებავი, ხან ვიტამინი და ხან წყალბადის ზეჟანგი, არა მხოლოდ ფოთლებს, არამედ ფესვებსაც ვუსვლებ ხოლმე. განსაკუთრებით, როდესაც ცხელი სეზონია, მეგობრებო, როგორ ხდება, რომ აორთქლება არის არათანაბარი, ფესვის ქოთნის ძირში ფესვები არის მწვანე და თავში არის ხოლმე გათეთრებული და სფაგნუმიც მაქვს დაფარებული ამ ორქიდეაზე, ესეც არის გათეთრებული. ამიტომ ზუსტად პულივიზატორის დახმარებით შევაშხურებ ხოლმე და ვასვლებ ქოთნის ზედაპირს, აი ესე, რადგან სხვა შესაძლებლობას ეს დიდად არ მაძლევს. ანუ პირველი თუ იყო კლასიკური ბორცვის მეთოდი, მეორე წვიმის იმიტაცია დავარქვათ ამას და ესეც საკმაოდ კარგია, არა მხოლოდ ორქიდეებისათვის, არამედ როგორც თქვი, ძალიან უყვართ ფართო ფოთლოვან მცენარეებს. ასე თუ ისე, არც თუ ისე ცოტა ხანი მომიწია, მე ფიქრა რა დავარქვა. შემდეგ მეთოდს და დავარქვი სველი თითუნები. Ну ეს არის არაპირდაპირი ნათარგმნი რუსულიდან, ესე რომ ვთქვათ. ეს რას ნიშნავს? ორი სხვადასხვანაირი ჭურჭელია. აქ შემიძლია მესამეც მივამატო, ფართოპირიანი, დავხსნი რატო. რას ვაკეთებ? როდესაც აი ამ ჭურჭლებს ვავსებთ წყლით და ზედ ვდგავთ მცენარეებს. ეს მეთოდი, მეგობრებო, ძალიან კარგია ყველა მცენარისათვის, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მათი დიდი ხნით დატოვება მოგვიწევს. ანუ ამ შემთხვევაშიც თავის დროზე ძალიან კარგად გამოვიყენებდი ამ მეთოდს. ეს მეთოდი, განსაკუთრებით აი ამ ჭურჭლით, გაშპოთი, ძალიან უყვართ ორქიდეებს. ანუ რას ვაკეთებ? ვასხავთ კენჭებზე ჭურჭელ, ისა წყალს და ზემოდან შეგვიძლია დავადგათ და უშოთ ორქიდეა, ნებისმიერი სხვა მცენარე. აი ესე. ანუ შეხედეთ როგორი სიტუაცია. ფესვებს ამ შემთხვევაში არ აქვთ უშუალო შეხება წყალთან, წყალი ორთქდება და ეს ფართო ჭურჭელი სპეციალურად მოვიტანე აი ამ ჭურჭელთან ერთად. ვიზუალურად მაგალითად შეიძლება ეს უფრო ლამაზია. ასე. ხო. მაგრამ ფუნქციონალურად რაც უფრო ფართეა, ჭურჭლის კიდები მით უფრო უკეთესი, იმიტომ რომ ეს წალი როცა ორთქდება, ამ წყლით იკვებებიან ფესვები, ფესვები ძირიდან სვამენ წყალს და პლუს ეს ანაორთქლი მცენარის გარშემო პატარა პერიმეტრზე, მაგრამ მაინც ზრდის ტენიანობას. ეს არის ძალიან მაგარი მეთოდი, აქ შესაძლებელია მეორე მცენარის და უშოთ მეორე ორქიდეის დადგმაც. მე უბრალოდ ეს მეთოდი ვერ ვიყენებ ამ მეთოდს, ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ აი ამ სტელაჟზე მაგისი გაკეთება არის ძალიან რთული. ამიტომ ვამბობ, რომ ხშირად ჩვენ ვიყენებთ იმ მეთოდებს, რომელიც ჩვენთვის არის კომფორტული და რა თქმა უნდა მცენარესთან შეთანხმებით. ანუ აქ წყალი რომ დაილევა, დაიწრიტება და ამორთქდება, წყალი შეგვიძლია ზემოდან დავასხათ. ეს არ გამორიცხავს ორქიდეის მისხურებას, წვიმის იმიტაციას. აქ ვასხავთ წყალს და ეს ყველაფერი ორთქლდება და ამ შემთხვევაში ორქიდეა საერთოდ დაშჭირდება ხოლმე ჩაძირვის მეთოდით მორწყვა. ეს მეთოდი ძალიან კარგია ბულბოვანი და ფსევდობულბოვანი ორქიდეებისათვის, მაგალითად, როგორც არის ჩემ შემთხვევაში უკვე ციმბიდიუმები, კატლია და კიდე სხვა. აი მაგალითად შემიძლია აქვე დავდგა ესე, ერთმანეთს ხელს ნამდვილად არ შეუშლიან და ეს ორი სხვადასხვა ორქიდეა გადასარევად იგრძნობს თავს, მათ მუდმივად ეკნებათ ტენი. მაგრამ ხო როგორც გეუბნებით, ამ შემთხვევაში, როდესაც ფესვებს მუდმივად მიეწოდება ტენი, წყალი და ტენი, რადგან იზრდება გარშემო ტენიანობა ამ ანაორთქლის გამო, ორქიდეა სჭირდება განსხვავებული მორწყვის რეჟიმი. თუ ტენიანობა კარგი დავიჭირეთ, შეიძლება საერთოდ არც კი დასჭირდეს მორწყვა, ამას უნდა დავაგვირდეთ, უბრალოდ რამდენჯერაც წყალი დაიწევს აი ამ ჭურჭელში, იმდენჯერ ჩავამატებთ. როგორც ხედავთ, ქოთანი დგას კენჭებზე. რატოა კენჭები საჭირო? აქ შეიძლება გამოვიყენოთ ჩვეულებრივი კენჭები,
შეიძლება გამოვიყენოთ აი ეს რაც ქვია ამას ეს კენჭები სანაპიროდან ავკრიფოთ ლამაზი კენჭები ამას უკვე დიდი მნიშვნელობა აქ არ აქვს და როგორც ხედავთ აი ორქიდეას დევს ქოთანი დევს კენჭებზე ან უშუალო წყალთან შეხება მას არ აქვს თუ მოხდება ეს მოხდება ძალიან მცირე ხნით წყალი აორთქლდება და ასე ქვემოდან ფესვები მუდმივ რეჟიმში იკვებებიან და ფოთლებიც მუდმივ რეჟიმში იკვებებიან. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო მეთოდი და რატომ? იმიტომ რომ მეგობრებო, ზაფხულში შედესაც ძალიან ცხელა. თუ თქვენ როდესმე ეს მეთოდი გამოგიყენებიათ, ნახავთ რომ აი ეს წყალი არის ხოლმე ცხელი. ამიტომ აქ ჩვენ როდესაც ანაორთთან გვაქვს საქმე, ორთქლი უფრო ცივია ვიდრე წყალი და ეს არის წევს მცენარის ამ ორ მეთოდს კენჭების სველი თითუკების მეთოდს და კაშპოს მეთოდს ერთად განვიხილავ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ერთი და იგივე შინაარსის არის. აი ესეთი წარმატებით შემიძლია ქორქიდია ჩავდო. აი ესე, ხედავთ, წყალი ასხია დაბალი დონის, ფაქტიურად არ ეხება ქოთანი და ფესვები წყალს, მაგრამ ამ მეთოდს აქვს ერთი ძალიან დიდი მინუსი, რაც მაგალითად ამ მეთოდს აერთიანებს დახურულ მეთოდთან. ეს არის ჩემი ორქიდეა დახურულ მეთოდში და მინუსი მდგომარეობს იმაში, რომ ზაფხულში მეგობრებო ეს წყალი ძალიან ცხელდება. ეს გახდა მიზეზი იმისა, რომ მე უკვე როგორც კი დაიჭირა მაღალი ტემპერატურა, ჩემი ორქიდეები ამოიყვანე კაშპოდან და შევცვალე დახურული სისტემის მორწყვის რეჟიმი. ფაქტიურად ორქიდეა იყო ხოლმე მშრალი, რადგან აი ეს წყალი რო ცხელდება, თუ აქ ანაორთქლი არ აქვს, თქვათ, ნაპრალი, საიდანაც ორთქლი გამოვა, ფესვები დაიწყებს მოხარშვას და ჩემ ორქიდეებს კინაღამდა იმის ნაცვლად რო სიკეთე გამეკეთებინა შეუქმენი პრობლემები. აი ეს ორივე გზა ერთი და იგივე მეთოდის სველი თითუკების მინდა წარმომედგინა. ეს არის საკმაოდ კარგი, იმიტომ რომ მიუხედავად ტემპერატურის აწევისა, ორთქლი უფრო გრილია ვიდრე წყალი და რა კი ფესვებს აქვს მინიმალური შეხება წყალთან, წყლის ტემპერატურა უკვე ესეც ზეგავლენას არ ახდენს, რაც შეეხება აი ამას, აქ ზაფხულში მეგობრებო იქნება პრობლემები. თუ ჩემს ვიდეოებს ადევნებდით თვალს, ჩემი პირველი ვიდეო თუნდაც აი ამ სტელაჟზე, რომელიც ახლა წარმოვადგინე, როცა წერდი პირველ ვიდეოებს, ძალიან ბევრი ორქიდეა იყო ასეთ კაშპოებში, მაგრამ როგორც გეუბნებით, ზაფხულის დაწყებასთან ერთად ეს ჩემი გოგოები ამოუყარე აქედან სასწრაფოდ, ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ამჩნევდი, რომ შეექმნათ პრობლემები გაზრდილი ტემპერატურის გამო. როგორც თქვი, მსგავსი თემა არის ხოლმე, როდესაც ჩვენ მცენარე ყავს დახურულ სისტემაში. თუ თქვენ შემთხვევაში არ არის პრობლემა, ან სტელაჟებზე გაქვთ მცენარები, ან ფანჯრის რაფაზე და არ არის ისეთი ოთხფეხი ან ორფეხი, რომელიც ამ ყველაფერს გადმოყრის, ეს არის ყველაზე გამართლებული მეთოდი და კარგი იქნება, თუ ფართო პირიან ჭურჭელს გამოვიყენებთ. ამ შემთხვევაში ტენიანობასთანაც კარგად გვექნება საქმე და მორწყვასთანაც კარგად გვექნება საქმე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც ამ მეთოდს ხმარობთ, სველი თითუკების მეთოდს და ამ მეთოდის გამოყენება შეიძლება ყველა მცენარეზე, არის საკმაოდ ესეთი უხიფათო და უნივერსალური, ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ მშვიდად, რადგან ტენიანობაც და მორწყვაც ორივე ერთად ასე თუ ისე არის უზრუნველყოფილი. მე რა თქმა უნდა რეკომენდაციას ვუწევთ, მაგრამ თქვენ შემთხვევაში ჯობია რომ დააკვირდეთ, იმიტომ რომ როგორც ვამბობ, უნივერსალური მეთოდი არ არსებობს და მეთოდების კალკირება მაინდამაინც დიდად რეკომენდირებული არ არის. ამიტომ ჩემი რეკომენდაციების მიუხედავად, რომელიც აი ამ მეთოდს ვემხრობი, კიდევ ერთხელ მიმეორებ, თქვენ მაინც გირჩევნიათ, რომ ეს ყველაფერი გამოსცადოთ ოღონდ ფრთხილად. და ბოლო მეთოდი, რომელიც ალბათ მხოლოდ ორქიდეებში გამოიყენება, მე ვიძახი ალბათ, იმიტომ რომ დარწმუნებული არ ვარ, მე მხოლოდ ორქიდეებში ვიყენებ, ეს არის ჩაძირვის მეთოდი. ეხლა მე პატარა ჭურჭელი ავიღე ვიდეოს მიზნებიდან გამომდინარე. ანუ ჭურჭელს ვიღებთ
ვასხავთ შიგნით წყალს, რა თქმა უნდა, ნადგამს, ან მხოლოდ წყალს, ან სხვადასხვა დანამატებით, ვიტამინებით ან სასუქებით გაზავებულს და ისევ რწყავთ. ამ შემთხვევაში, როდესაც საქმე გვაქვს ჩვენ ჩაძირვის მეთოდთან, 15-20 წუთი მეტი არის სახიფათო. ეს ერთი. მეორე. უნდა ვიცოდეთ, ჩვენს მცენარეს აქვს თუ არა ტორფის ჭიქა. როდესაც მცენარეს არ აქვს ტორფის ჭიქა, შიგნით, ანუ როდესაც მცენარე გადარგულია, მაშინ შესაძლებელია ჩავდგათ ჩვენი მცენარე ლამის კიდემდე და წყალი იყოს გავსებული აი ბოლომდე. მაგრამ როდესაც ორქიდეა გადარგული არ არის და დავუშვათ, რომ ეს ორქიდეა გადარგული არ არის, მაშინ ვდგავთ ორქიდეას და იძირება მხოლოდ 1/3. ანუ ნახევ რამდე, აი აქამდე. ანუ უფრო სწორად რო ვთქვა, აი ეს ქოთანი გავყოთ სამ ნაწილად, აქ ვიზუალურად ამ ქოთანს, ამ მოდელს რაღაცნაირად ემჩნევა ხაზი, აი ეს ხაზი და ჩვენი ორქიდეა უნდა ჩავდგათ ამ ხაზამდე, ან უკიდურეს შემთხვევაში ნახევრამდე, ვიზუალურად ნახევარი უფრო მარტივად აღსაქმელია, ნახევრამდე. ისე რომ შიგნით არსებული ტორფის ჭიქა არ დასველდეს, რადგან თუ ქერქი მალე შრება, აი ეს ქერქი, ან შეიძლება იყოს ქოქოსის ბოჭკო, მალე შრება, ტორფის ჭიქა მალე არ შრება და ზუსტად ეს არის ხოლმე, რომ როდესაც ჩვენ ვამეტებთ მორწყვას, ზედმეტად დასველებული ტორფის ჭიქა იწვევს ფესვების ლპობას. ანუ დავიმახსოვრეთ ხო, ჩაძირვის შემთხვევაში ყურადღება უნდა მიექცეს იმას, აქვს თუ არა ორქიდეას ტორფის ჭიქა, ანუ არის თუ არ არის გადარგული. თუ არის გადარგული, შეგვიძლია ჩავდგათ ბოლომდე, ისე რომ დასულდეს, აი აქამდე მაინც, მე ბოლომდეც ჩამიდგია, ყელით დასველებულა, მაგრამ ორქიდეის ყელთან ფრთხილად, უკიდურესად ფრთხილად, რომ ეს ადგილი არ დაუპეს, თუ გადარგული არ არის, მაშინ ჩავდგავთ ნახევ რამდე, უბრალოდ 1/3. აი აქამდე, აი აქამდე, სადაც ახლა ჩემი ნეკათითი არის. აი აქამდე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ 15 წუთი, მაქსიმუმ 20 წუთი და არა უფრო ხშირად ვიდრე ორი კვირა. დავიჭიროთ ორკვირიანი ლიფტი. უფრო მეტი დიაპაზონის დაჭერა შეიძლება, იმიტომ რომ ჯობია ორქიდეას მოსწყურდეს, ვიდრე გადაერწყოს. აი ასე განვიხილეთ ყვავილების მცენარეების მორწყვის სხვადასხვა მეთოდები, რომელიც გამომიყენებია მე პირადად და ასე თუ ისე არის აპრობირებული, ამიტომაც გაუბედე და ვისაუბრე ამ თემაზე. დარჩა მხოლოდ ერთი, წვეთოვანი, ან რაც იგივეა ფითილის მეთოდი, რომელიც ძალიან კარგია და შეუცვლელია ზაფხულში, როდესაც დიდი ხანი არ ვიმყოფებით ჩვენს მცენარეებთან და თუ მაგათად ეს მეთოდი კარგად აეწყო, შეიძლება საერთოდ ამ მეთოდზეც კი გადავიდეთ. ეს როგორ ხდება? მცენარეების განთავსების დონიდან საკმაო მანძილზე ზემოთ, აი მაგალითად ამაზე ზემოთ, უნდა განთავსდეს წყლით სავსე ჭურჭელი და შემდეგ ფითილით. და როგორც წესი ეს არის ხოლმე ან ბამბის თოკი, ან ჩვეულებრივი ასეთი სელის თოკი, ფითილით ახდენენ წყლის ტრანსპორტირებას, ეს ჩაძირულია წყლის სავსე ჭურჭელში და ნელ-ნელა მერე წვეთ-წვეთა მოდის მცენარემდე და ასე ხდება მცენარის მუდმივი მორწყვა და რაღაცნაირად ყალიბდება ესეთი მექანიზმი, როდესაც წყალი მოდის მცენარემდე და ადამიანის ჩარევა არის მინიმალური. მინდა გითხრათ, რომ არსებობს მექანიზმებიც, რომელიც ამ ფითილის პრინციპზეა აწყობილი. თუ ამ მექანიზმს სადმე მივაგენით, პლუს ამას შევიძინე და გამოვიყენე, რა თქმა უნდა, ამის შესახებ აუცილებლად გაცნობებთ, მაგრამ ეხლა შემოვიფარგლები მხოლოდ იმ მეთოდებით, რომელიც მე თვითონ მაქვს გამოყენებული. ასე რომ, მეგობრებო, აქ მინდა დაგემშვიდობოთ. დიდი იმედი მაქვს, რომ მას შემდეგ, რაც ეს ვიდეო გავა ეთერში, თქვენს მეთოდებს და თქვენს გამოცდილებას გაგვიზიარებთ, რადგან, როგორც ყოველთვის ვამბობ, სამყარო უნდა გავხადოთ.
უფრო ლამაზი.